მოაშორე ეს საკვები შენი სამზარეულოდან. ის ძალიან საშიშია. თუ გინდა რომ არ დაკარგო ენერგია, არ შეგინელდეს ნივთიერებათა ცვლა და ნაადრევად არ დაბერდე. გაინტერესებს რომელი საკვებია? მიყურებ ბოლომდე და არხის გამოწერაც არ დაგაუწყდეს. ეს გახლავს ჩვეულებრივი რაფინირებული ზეთი. ზოგადად რაფინირება ძალიან ცუდი პროცესია და განსაკუთრებით ეს ეხება მცენარეულ ცხიმებს. იმიტომ რომ რაფინირებასთან ერთად ის რაც ღირებულია მცენარეულ ცხიმში იკარგება, გადის და რჩება ის რაც უბრალოდ დიდხანს ძლებს და ვიზუალურად გავს ცხიმს. შესაბამისად, შეგიძლიათ ჭამოთ გაუფილტრავი არარაფინირებული ზეთები, შეგიძლიათ ჭამოთ ავოკადოს ზეთი, შეგიძლიათ ჭამოთ ყურძნის წიწის ზეთი, სელის ზეთი, კახორის ზეთი, ყველაზე მაგარი და ჯანსაღი ოღონდ გაითვალისწინეთ. არავითარ შემთხვევაში არ გააცხელოთ. მცენარეული ცხიმი არ უნდა გაცხელდეს. თუ გაინტერესებს კიდევ რაში ჭამა შეიძლება და რისი ჭამა არ შეიძლება. მომწერე პირადში. მოდი, ვილაპარაკოთ.